აცრის მომენტში, რომ გქონდეს COVID-ი, არის ესეთ კითხვა შემოსული, რომ აცრა გაიკეთა ადამიანმა და სამ დღეში გამოუვლინდა COVID-ის სიმპტომები, კლინიკაში მოხვდა და იკუთხეს ესე კლინიკაში, რომ ეს იმიტომ დამძიმდაო, რომ აცრა დაემთხვა მოკლედ COVID-ს-ო და რაღაც ესეთი. კითხვა არის ესეთი, მეორე დოზა გაიკეთოს თუ არა, მას შემდეგ რაც ადამიანი გამოეწერება და გადაიტანს COVID-ს. ხო, მოდი პირველი საკითხი რო ვთქვათ. ვთქვათ მე ვარ ინკუბაციის პერიოდში, ანუ არ ვიცი რო ვირუსს ვატარებ და გავიკეთო ვაქცინა, რა სცენარი შეიძლება განვითარდეს. ეხლა ერთი რამ მინდა გითხრათ, რომ მსგავსი რეკომენდაცია რო ვაქცინაციის წინ ვინმე PCR-ი ან ანტიგენის ტესტი გაიკეთოს, სოფლიოში არ არის და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, ეხლა თუნდაც ყველაზე მაღალი ასე ვთქვათ ჯანდაცვის სისტემები და მთავრობები, სადაც ანგარიშვალდებულია ხალხის მიმართ და ერთი თრომბოზის გამო AstraZeneca-ს საერთოდ ქვეყნიდან ასე ვთქვათ გააძევა, მარტივად რო ვთქვათ დანიამ, ნორვეგიამ, ამ ქვეყნებში ეს წესები არ იქნებოდა, არ არსებობს რო არის ყოფილიყო, მაგრამ არ არსებობს. რატო? ხო, აქ არის რასაკვირველია, ვაქცინოლოგიიდან პასუხი გამომდინარეობს. საერთოდ მიღებულია რო თქვენიცით რო ინკუბაციის პერიოდში როდესაც ადამიანი ვაქცინას იკეთებს, არის ნოზოლოგიები, როდესაც ინკუბაციის პერიოდში ვაქცინა არის პროტექცია, ანუ მკურნალობა. ამის მაგალითია ცოფი. ხო, 100%-ით მე ცოფიარმა ზაღმა რომ იკმინოს, სწორედ ერთადერთი განმოსავალი არის, તો დიდი ინკუბაცია აქვს ცოფს, ხო, რამოდენიმე კვირიდან ერთ წლამდეც კი. ხო, ამ შემთხვევაში იცავს ეს 7 ინექცია თუ 6-ი რამდენი კეთდება ზუსტად აღარ ვიცი, რა ბიოლოგებმა იციან. ვიცავს დაავადება რო არ დაგვემართოს და ამის მაგალითია ჩვენთან არ არის რუტინულ პრაქტიკაში, მაგრამ ჩუტ ყვავილას ვაქცინა. ხო, ჩუტ ყვავილა არის უსერიოზულესი გართულებას იწვევს, რა თქმა უნდა, ორსული შემთხვევაში. ამიტომ თუ ორსული ქალი არის და მას უფროსი შვილი პირობითად ჩუტ ყვავილეთ დაუავად და ბავშვებში ეს ხო ხშირია და არ აქვს თქვა ორსულს გადატანი, ანუ სერო ნეგატიურია. ამ შემთხვევაში ძალიან დიდი რისკია, რომ სერო პოზიტივობა მას დაემართოს, ანუ ინფექცია ორსულობის დროს, რაც ძალიან სერიოზული რისკის წინაშე აყენებს მას. თუმცა სოფლიოში ასე დროს სერო ნეგატიურ ორსულებს კონტაქტის შემდგომ უკეთებენ ჩუტ ყვავილას ვაქცინას ინკუბაციის პერიოდში და კლინიკური სიმპტომები, იმიტომ რომ იქაც დიდია ინკუბაცია 21-დან 28 დღემდე იცავს ქალს. ახლა ამით იმის თქმა მინდა, რომ ინკუბაციის დროს ვაქცინა არ ახდენს პირიქით დამცველობითი თვისებაა, თუმცა რა არის COVID-თან მიმართებაში. COVID-ის ინკუბაციის პერიოდი ჩვენ ვიცით, რომ მაქსიმუმ არის 14 დღე, მაგრამ დელტა ვარიანტმა ინკუბაციის პერიოდი მეტად ხშია, მოკლა, რომ აი მე თუ ეხა დღეს მექნება კონტაქტი COVID-იანთან, დაუცველი ვთქვათ პირბადის გარეშე და ასე შემდგომ, არავენტილირებად სივრცეში, უფანჯროში და ასე შემდგომ, და ძალიან დიდი ალბათობით COVID-ი თითქმის 60-70%-ს 3-დან 5 დღეში კონტაქტი უკვე გამოვლენილი აქვს. უდიდეს ნაწილს. ამიტომ ხა 3-5 დღეში ვაქცინა ვერ ასწრებს მოქმედების დაწყებას, ამიტომ სრული პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ვაქცინა თუ ინკუბაციაში გავიკეთე ვერ დამეხმარება, მაგრამ ასევე პასუხისგებლობით ვამბობ, რომ ის ხელს არ მიშლის. დაავადება განვითარდება ისე, როგორც ბუნებრივად განვითარდებოდა. აუცრელია პრაქტიკულად უნდა ჩაითვალოს ადამიანი. აი ეს არის ასე ვთქვათ, რატომაც წინასწარ სინჯები არ ჭირდება ადამიანებს, მაგრამ ეს შემთხვევები საკმაოდ ბევრია, როცა ვაქცინის მერე ინფიცირება უდასტურდებათ რამოდენიმე დღეში და ასევე მე შინაგანი განცდა მაქვს, რომ ვაქცინირების მოცდის ოთახში და ასე შემდგომ, აი ძალიან ხშირად ბევრი ადამიანი ერთად იყრის თავს, ამიტომ ყოველას ვთხოვ თუ ოჯახის უფროსი წევრები მიყავთ, რომ ორმაგი პირბადე, ნიღაბი, აი ყველაფერი იქ მაქსიმალურად გააკეთეთ 30-წუთიანი მოცდის პერიოდში, რომ აი იქ არ მოდუნდეს ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან შიდრო აქვს და ადამიანების massa იქა და ეს რიგის პროცესი შეიძლება არეულია და ასე ვთქვათ ეს ძალიან შემაშფოთებელია, აი ბევრ რეგიონებშიც კი მინახავს და სულ რაღაცებს ვცდილობთ, რომ აი გარეთ გაგზავნით თვითონ შემოიყვანეთ, მაგრამ ამის მიღწევა პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება. კი ბატონო, და იღლიაში ჯირკვლის გადიდება თუ შეიძლება ფაიზერის ვაქცინით აიცრა ადამიანი, შეიძლება თუ არა გვერდითი მოვლენა იყოს, უკვე ერთი კვირა გრძელდებაო. ეს თქვი ერთი კითხვა დაგურჩა და გამოვიყენეთ ბარემ ამ დროს ისმენ. ეს კი რასაკვირველია, ეს ახასიათებს ფაიზერის ვაქცინას და არც თუ ისე იშვიათად და სხვათაშორის რეკომენდაციაც არის, რომ თუ გეგმიური პროფილაქტიკური მამოგრაფია უნდა ჩაიტაროს ქალბატონმა,
სასურველია, რომ ფაიზერის ვაქცინა დე გააკეთოს ეს პროცესი, იმიტომ რომ შეიძლება ან გააფრთხილეთო მე, როცა იქ მიდიხარ, იმიტომ რომ რეგიონალური ლიმფური კვანძების გადიდება იმ ხარეს განსაკუთრებით, სადაც გააკეთდა, დამახასიათებელია. საშიში არ არის, ჩვენ ძალიან ახლობენ თანამშრომელსაც კი ეს დაემართა, 3-4 კვირის განმავლობაში მას გაუგრძელდა, მას კიდე დაემატა ლავიძე და ლიმფური კვანძი და ეს პირველი ფაიზერის ნაწილი იყო, როცა შემოვიდა საქართველოში და ცოტა შეგვეშინდა. კვლევებიც კი იტარა, არის ეკოლოგიური კვლევების სტრუქტურას ვეძებდით ამ ლიმფური ჯირკვლების, შეუცვლელი იყო პრაქტიკულად ინტაქტური, მეორე დოზა მეორე მხარეს გაიკეთა და მერე 6-4 კვირაში სრულად აულაგდა ეს, ამიტომ დამახასიათებელია. იმუნური ხო მაღალი რეაქტოგენულობის ვაქცინებია ფაქტია, AstraZeneca და Pfizer-ი, ანუ რეაქტოგენობა ნიშნავს, რაც უფრო ძლიერი იმუნური პასუხი აქვს ვაქცინას, ის ასეთი ტიპის რეაქციებიც იმუნური სისტემის იგივე ტემპერატურა და შემდგომ უფრო ხშირად ახასიათებთ, ამიტომ ამ ხრივ ეს არავითარ, ასე ვთქვათ, წინაღობად არ ითვლება სხვა დოზების შემდგომი დოზის გამოყენებას.